masalar, riscans, risaputuzet, am texte, ma tic mi sahe miro, am usavalit, pili, ho princip și șochi romelit, me piradat, treatment in maisis, am sanaha opis, șemdec mirire, me belinși vihavite, am telitri gavatare computer, tanta, pildapir, rieteris regim și uhurepti, molene, somelist, pili și hteboda, da. Ești un am doilea șoc, îmi dorim să vedem cum e tkina, mă ucate și dar mod genam conda sa cartuloze, ca tu sa zgato e bazată, vedem cum e tkina, ai gogurari și sa zile veli, adamia ne bi mi ihuano. Im doneze, a eset i exaltații s doneze rom, e sin imzati cumen, sa cutari mukalakebi, sa cutari mezoblebi, rau ți naționobebi, ca imeton, ca e cacinon mat, sa don mati fizicului gana durevesco. Ragața romelic gadațsta ce mi-ți am usat cu sasul, ești mi-am movestarit pilisis, om sa mucala cu om, ca în slavă, mi-am dat amazat hazi gamesu, am asat max la parachiru, i cori și iar a rebuli da piris, da da ce cupeba u piris pe debut de ertmanec, am sa și ned mole nepsi, o tmânză torne, ca ned slepsi, da achiho umravle sobe romelic sa cutare identobis, o gosmat veganat hade sa cutare identobis, dam ticeva se mitrom, anatgurebda, am zati cu fizicura ca anatgurebina, is nazili, is țire rițhoani, sfagvarat muazorone adamien, vi-am asas minde hazi ca usua cu care sau bari are cu sexual orientația ze, a fi cu store de mazor, vihace, bi ar se bobe, nu lebiți arabia, ni se tebi, ar azorone venise, ca în svoia bun șehetule bebi optimat, da, isini, ragat naerat, se te antisheulat, knenz armodgenili, aim ragața identobit ca ertian nebul ertian naționalul scheu și mesa e tot colo tis zalien didi saptes dit saptes cu edar o desa sau bari am tipis ertu bazero pala nu ne vot ert naierebi ert sahovani ert cuaze vipot ert azze vipot ert naierat vazrom nebi de ce tis es aris fascismis am sau ale principii fascismi aris o desa spelas erti de igivi azriaus da ragața naierat ertian de bian da ubiris pe de bian imat în ceilba, spanele de picropte, spanele de azronne, de șefegule pe bicondes, spagoare piradit, spore pe bicondes, spagoare gemone, da, se șemdec. Da, esi hom, da, se șeilba, e tot impulsi, mi se arom, ai texte, mi s-a putut să cam gete bine, țigni. Am nu texte, s-a putut lui ena, dar și sunt lui, rad cam opre, dar pe radio, dar o supăr, mi blogze. Gada la mușaue, am zapus, e zapuli, Esigni, ძალიან მნიშვნელოვანი, განაცხადია მნიშვნელოვანი შენაძენია ჩვენ საზოგადოებრივ სივრცეში მიმდინარე სხვა დისკუსიებისთვის, ვინაიდან აქ იპოვით თითქმის ყველაფერს, თითქმის ყველა თემას, რაზეც უკვე ორი ათწლეული თუ არამთლად, დაახლოებით ამდენი ხანია ვმსჯელობთ ხოლმე, ხშირად სოციალურ სივრცეში, ქსელებში იქნება ეს თუ ტელევიზიაში თუ სხვაგან, ხო, აი ძალიან ბევრ პრობლემაზე ვლაპარაკობთ ხოლმე საზოგადოებაში არსებულ შეუზნარებლობაზე, საბჭოთა ავტორიტარიზმის ინერციაზე, უამრავ ტაბუზე, რომელზეც თავისუფლად ლაპარაკი ჯერაც არ შეგვიძლია, ხო, თვით ცენზურაზე, ეკლესიის იზოლაციონიზმზე, რელიგიურ ობსკურანტიზმზე, პატრიარქის გაკერბებაზე, მის კულტზე და ასე შემდეგ, ნაციონალისტური კლიშეები. აი ამ ყველაფერზე, ამ წიგნში იპოვით ძალიან სიღრმისეულ, ასე ვთქვათ, მსჯელობას, რომელიც შეკრულია, ასე ვთქვათ, ერთიან ჩარჩოში. Ჩარჩოში, რომელსაც ავტორი უწოდებს არათავისუფლების სულს, რომელიც მისი აზრით განაპირობებს, განაგებს და შთააგონებს ამ ჩვენს დისკუსიებს, გასდევს თან რაღაცა რეფრენივით და ზღუდავს მას ამ ანალიზთა დისკუსიას, ხოლო ამ არათავისუფლების სულს ავტორის აზრით დიდწილად ბიცკს აზრეს, თუ იწვევს, თუ მისი განაპირობებელი ფაქტორია მართმადებელი ეთიკა ან ზუსტად ამგვარი ეთიკის ავტორი გიორგი მაისურაძე თავად კითხვას, პრობლემატიზაციას ახდენს ბევრი ლიბერალის თვალსაზრისისა, რომ სადღაც თეორიულად ან ისტორიულად არსებობდა სიღრმისეული ჰუმანური მართლმადიდებლობა, ხოლო ჩვენამდე მოაღწია მან ესე ვთქვა შერგვნილი და გაუფასურებული და ზედაპირული სახით, ვთქვათ, იგივე საბჭოთა
totalitarul da, autoritarul cam stile bis șede ca tu, ca asta pe lui Rosabjota sistemam. Să ne dedicăm lui Namu Ahtina, Eclesia Zeta, în martie mai deplobă zero medici, ce înseamnă că se iau de da, se văd tunța, autorii am să ar șer de vata, Rogoscui, Zogadat, martie mai deplobă bis, se ducă eticuri, discuție bis, sila ta, că se suau saxes, mi-a spus, stau de problema, este. გამორჩეული არის მე ვფიქრობ ეს წინდა ეს თავები იმით რომ თუკი ჩვენ როგორც წესი განვიხილავთ აი ამ პრობლემატიკას პოლიტოლოგიურ და ისტორიულ კონტექსტში და ვამბობთ რომ აი თქვათ ისაც ხდება ეს არის საბჭოთა მემკვიდრეობის ბრალი ეს არის უსული რაღაცა დანატოვარი რომელიც ძალიან ძაფრ ყალათ დაეთო ქართულ მართლმადებელ ეკლესიას გიორგი კიდევ უფრო ბრბად შედის და მე მგონი პირველი ავტორია რომელიც ესე ღიად სვავს საკითხ საქართველოში იმას უნდა დაკავშირებით რომ ხომ არ არის ეს მართლმადებლობის პრობლემა ხომ არ არის აი ის რომ ეგეთ ინტელექტუალები ყავს როგორც აღწერილი ყავს გიორგის ან არმენფობიის პრობლემა სხვა საკითხები რომელიც პრობლემატურად არის წარმოჩენილი ხომ არ არის იმის ბრალი რომ თვითონ მართლმადებლობაში არ არის ნორმირებული ის, რასაც ეთიკა ქვია. ქართველმა ცისფერყანწელმა, პოეტმა, მწერალმა და ესეისტმა ნიკოლო მიწიშვილმა სტამბოლიდან დაწერა წერილი ფიქრები საქართველოს. ძალიან ძვირი პერიოდი იყო, როდესაც დაკარგა საქართველოს დამოუკიდებლობა, დედაქალაქი შემოვიდა საქართველოში და ეს მიწიშვილი, ნიკოლო მიწიშვილი გამოდგა ერთ-ერთი ადამიანი, რომელმაც შეძლო და ბევრი რაღაცა დააყენა ეჭვქვეშ, ხო? ქართული ფუნდამენტური საკითხები, ქართველობის, ქართული კულტურის. ამ წელს მოყვა საოცარი პოლემიკა, 25 წელს გამოქონდა მიგონ საქართველოში და პასუხი, პირველი პასუხი გასცეს ნიკოლო ბაქიძემ, რომელმაც დაწერა, რომ აი როგორ შეიძლება დამჩვენ დავაყენოთ ეჭვქვეშ, როცა ჩვენ გვაქვს მაგალითად კარტი თქვა შეიძლება ებრაელებს ხოთ ბიბლია, მაგრამ ჩვენ გვაქვს ქართლის ცხოვრება, ჩვენ გვაქვს ნაცარქექია და რაღაც რაღაცა კიდე. და ამას მოყვა მერე მთელი ციკლი წერილების, რომელიც გრძელდებოდა 70 წლის განმავლობაში და დამთავრდა კოდინიორი ჩაკაკი მაქრაძე, რომ ბოლომის გამოეხმაურა ამ წერილს. რატო გავიხსენე ეს ამბავი, ანუ ეს შესტი თავისთავად ხო ეჭვქვეშ დაყენების კრიტიკულ პერიოდში, ანუ იმ პერიოდში, როდესაც თქვა ძალიან რთული პოლიტიკურად ძალიან ბევრი რაღაცა იცვლება, როდესაც თქვა რაღაცა ერთი მდგომარეობიდან გამოდივართ და გადავდივართ სხვა მდგომარეობაში, ხო და ჩვენ ახლა პრინციპში ბოლოსი წელია ვიმყოფებით აი რაღაცა გაუგებარ ზონაში, როდესაც გამოვიდით საბჭოთათან და არ შევსულვარ ცხადად სხვაგან და ნუ გიორგი პრინციპში არის პიონერი ან ერთ-ერთი პიონერი მაინც იმისა, რომ თქვათ აი ეს მდგომარეობა დღესდღეობით გავიაზროთ და რომ ბევრი რაღაცა დავაყენოთ ეჭვქვეშ. ვისიც თქვა მინდოდა ამ წიგში თითქოს უცნაურია, მაგრამ გამოვედი ეთიკის და მორალის ქადაგებელი რაღაც ფორმულა არის, ხო, რაღაც მორალის ქადაგება. Negativul și narcis, chiar scot mea în formulă, sus, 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 moral, sus, cadagrips. Au cadagrip, moral, sus, brot, ce mi ștabi stile pe aici, dar am ștabi stile pe ca analize, pe da, să putem să aderăm, oi la perta nertat, ce la paragon, mi s-a arătat amarele bun miznebze, s-a cartulos gapt vineva, da, se șemtec, da, da, e carca am trus, erteti, talari, რასაც შეუძლია, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის როგორც საზოგადოების, ასევე ინდივიდების ცხოვრებაში. ეს არის ეთიკური პრინციპი. ჩვენ ვასრულებთ რიტუალებს, ვანთებთ სანთლებს, სვამთ სადღეგრძელოებს და ამავე დროს აბსოლუტურად გავთავისუფლდით ზნეობრივი პრინციპებისაგან. და ამის გამოვლინებები იყო აი ეს ბოლო დროინდელი მოვლენები. Da, am mulțumit ძალიან რა საფუძვლები ქონდა ახლა ბექამ ფაზი გავოსო ამას და მე კიდე ერთხელ მინდა გავიმეორო ჩემთვის როგორც იმ ქალაქში დაბადებულისა და გაზრდილისათვის სადაც ძალიან მნიშვნელოვანი არის სომხური ელემენტი და რაღაცა მომენტებში საკუთარი თავი გამომიჭერია რომ სომხური ჰანგი ჩემთვის ისეთივე მშობლიურია როგორც ქართული და სომეხი სიტყვა იქცა საგინებელ სიტყვად ეს არის ჩემთვის შემზარავი და ამავე დროს ვიტყოდი ბრიყულიც კი, იმიტომ რომ არ შეიძლება საკუთარი თავი წარმოვიდგინოთ
დავიყვანოთ ერთ ეთნიკურ ელემენტამდე, ანუ ყველა მეტნაკლებად მნიშვნელოვანი და საინტერესო კულტურა არის ნაზავი რამოდენ და ეს არის ამ კულტურის სიმდიდრე. სიმდიდრე, როდესაც ის შედგება მრავალი ელემენტისაგან, მრავალი კულტურული ელემენტისაგან, მრავალი ეთნიკური ელემენტისაგან. Და ის ფაქტი, რომ უკანასკნელ წლებში განსაკუთრებით ხშირად პოლიტიკურ დებატებში, ცალკეულ ინტელექტუალთა თუ ხელოვანთა გამოსვლებში სომეხი და არმენოფობია იქცა რაღაც შეურაცხყოფილ ფორმულად, ეს ამალული შეიძლება ადრეც იყო, მაგრამ საჯარო სივრცეში გააღწია და ასეთი ფორმა მიიღო, ეს არის შემზარავი და იცით, მე ამაზეც წერ აქ, რომ პროვინციალიზმი ყოველთვის გულისხმობს ჩაკეტვას საკუთარ თავში, საკუთარი რადიუსის შემცირებას და მოცილებას ყველაფერ დანარჩენის იმისი შიშით, რომ რაღაცას მიზავენ, რაღაცას წამართმევენ, გამოკვნიან, გადამაგვარებენ და ასე შემდეგ. ანუ საქმე ეხება ისეთ თემებს, რომელიც არ ექვემდებარება არანაირი პროპაგანდით, არანაირი ზეწოლით, არაფრის შეცვლას და გადაგვარებას. ანუ თუ ადამიანს გარკვეული ცნობიერება ჩამოყალიბებული აქვს, თავისი რწმენა აქვს, იმ რწმენას ვერავინ ვერ წაართმევს, არა რომ შეიძლება რწმენას გვართმევდეს, აი მაშინ რაიმე ლოგიკა დავინახოთ. რწმენა ის არის, რომელიც არ ექვემდებარება არანაირ მეთოდებით წართმევას. თვითონ ქრისტიანობის ისტორია არის დასაბუთება იმისა, რომ ადამიანს შეეძლო თავი გაეწირა რწმენისათვის, იმისათვის და საბუთი იყო იმისა, რომ რწმენას ვერავინ ვერ წაგართმევს, არა კი ადამიანს შეუძლია იმდენად ღრმად მორწმუნე იყოს, რომ სიცოცხლეზე, ანუ იმაზე, რაც ერთადერთი და ერთადერთხელ მოცემული გვაქვს, იმაზე თქვა საკუთარი ნებით უარი და დაიცვა საკუთარი საწმუნოება, რა. შემდგომში აი რაღაცნაირად კიდე ხას უსვამ რა წიგში იმას, რომ თითქოს აი სააზროვნო უნარჩვევები დაგვიქვეით და იმას, როდესაც ვაკვირდებით ასეთ ფორმულებს, რომ თქვათ ჰომოსექსუალობის პროპაგანდა შეუძლია ადამიანებს შეუცვალოს სექსუალური ორიენტაცია. Ну, ხა ეს რომ თავისთავად აბსურდია და არანაირ ლოგიკას არ ექვემდებარება, იმიტომ რომ ну, არ ხდება ესე, ბუნებაში არ არის, არა და თუ კი ეგრეთ წოდებული პროპაგანდა ემსახურება იმას, რომ ადამიანს, რომელსაც აქვს ამგვარი სექსუალური მიდრეკილება და იძულებულია დათრგუნოს, იძულებულია იცხოვროს სხვისი ცხოვრებით, იძულებულია თავი წარმოედგინოს დამნაშავედ, უბედურად, ნაკლოვანად და თუ კი ვიღაცა მას მიეხმარება იმაში, რომ დაარწმუნოს, რომ ზუსტად ისეთივე სრულყოფილი და სრულფასოვანი ხარ, როგორც ყველა დანარჩენი, ჩემი აზრით ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ჰუმანისტური და ჰუმანური პროპაგანდა, ასე ვთქვათ. თუმცა ამას პროპაგანდასაც ვერ დავარქვი, პროპაგანდა არ არის ეს, რომ ადამიანს აუხსნა, რომ ის არის სრულფასოვანი და ჯანმრთელი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბაკუს ლუაქაურის გამომცემლობას, დიდი მადლობა წიგნის სახლს, დიდი მადლობა დღევანდელ მომხსენებლებსაც, რედაქტორს განსაკუთრებული მადლობა, დიდი მადლობა თქვენ ყველას მობრძანებისათვის.